Ძიმე ტექნიკა, ეგრეთ წოდებული გრეიდერი, რომელიც სოფლის პროექტების ხარჯზე იქნა შეძენილი უკვე ზესტაფონშია. Ის ამ ეტაპზე გზების მოწესრიგების ერთ-ერთი საშუალება იქნება, რომელიც მუნიციპალიტეტში შემავალი სოფლებისა და ქალაქისათვის გამოიყენება. Greideri shezenaze 250000 lari daiharja. Rogorc munitsipalitetis gamgebeli ambobs umokles vadashi gamoqopili ikneba sajiro odionobis satsvavi da akhali teknika tavisi funktsiis shisasrulebnat chaertveba. Tven odesats 2011 tslis byudzheti dgeboda da soflis programebi dgeboda shepirdit musakhleobas rom soflis programebit shevizendit ახალ გრეიდერს, რომელიც შემდეგ სოფლის პროგრამებზე და სოფლის გზებზე და საერთოდ შიდა მუნიციპალურ გზებზე მოგვემსახურებოდა და ის პრობლემა, რაც გზებთან არის დაკავშირებული, თანდათან დავიწყებას მიეცემა და ამ თემით. ეს თემა ამ თემის პირველი ეტაპი, რასაც ქვია ტექნიკის შეძენა, უკვე გაკეთებულია, ჩვენ ყავს ტექნიკა უკვე ახალი შეძენილი, რომელიც უკვე გუშინ ჩამოგვივიდა, ანუ 13-ში მივიღეთ ეს ტექნიკა. Თქვენ სახეზეა და მიჩერები ხართ ამას ყველა და ამ ახლა ჩვენ დავიწყებთ უკვე გამოყოფთ შესაბამის საწვავს ძალიან აი უახლოეს დღეებში და ყველა პრობლემური მომენტები სადაც არის სოფლებში გზები გაფუჭებული ჭირდება პროფი დაპროფილება ჭირდება მოსორება გაკეთება ეს ყველაფერი იქნება ზამთრისთვის მომთავრებული და ეს პრობლემები მიეცემა დავიწყებას ამასთან ზამთარშიც თოვლის დროს გზების გასუფთავება იქნება თუ სხვა დანარჩენი სამუშაოები იქნება გასაკეთებელი ამის მაგვარი, ესეც ყველაფერი ოპერატიულად მოგვარდება. ასე რომ ნენელა ჩვენ ვიღებთ იმ ძალებს, რასაც ქვია საქმის სრულფასოვნად და ხარისხიანად გაკეთება და შესრულება მოსახლეობის კეთილდღეობისათვის. Ხუთმეტი სექტემბრისათვის უშანგი ჩხეიძის სახელობის სახელმწიფო თეატრი უჩვეულო პრემიერის სამზადისშია. Არამარტო ზესტაფონის, არამედ სრულიად ქართული თეატრალური სივრცისათვის მანამდე არ ნახულდა უჩვეულო რეჟიმში მომზადებული სპექტაკლის შემოქმედებითი ჯგუფი, როგორც მსახიობები ამბობენ, მაყურებლების სასიამო უნდა გაოცებას პირდებიან. Ძალიან ბევრს მუშაობ, ძალიან რთულ რეჟიმში გვიწევს ეს ამ ყველაფრის კეთება და მე ვფიქრობ, რომ მაყურებელი ძალიან სასიამოვნოდ გაოცებული დარჩება ხვალ, იმიტომ რომ ძალიან მცირე დროში ძალიან დიდი სამუშაოა ჩატარებული. ქართულ-ფრანგული თეატრალური პროექტის ფარგლებში დადგმული ერთმოქმედებიანი ტრაგიკომედია საფრანგეთში მოღვაწე ქართველმა რეჟისორმა ალექსი ჯაყელმა განახორციელა. Spektakli Molieris Don Juanisa da Tartufis sintezia da is tqupi zmebis istoriasa da mat mier shekmlis samqaros tsarmogvidgens romelsats tavianti araordinaluroobit tavdaqira aqeneben. Opusi 115 laborisa da zestaponis teatrebis ertobliu proektis pirveli nashromia. Alex Chaqeli romelsats saprangetchi daakhlobit 120 spektakli aqs dadgmuli maqurobel saintereso da shtambechdav sapremiero chvenebas pirdeba. Khval maqurobels ჩვენ პირდებით არ ვიცი რამდენჯერ რამდენად გამოვა რომ მათ სასიამოვნო საღამო გაატარონ იცინონ შეიძლება ცოტა დაფიქრდნენ და კარხასიაძე წავიდნენ თეატრიდან ნასიამოვნები და თქვან რომ აი მეორე სპექტაკლიც გამოდის და მოდი იმაზეც მივიდეთ ამერე მესამეა მეოთხე და რაღაცნაირად უფრო მეტად შეაღონ ხოლმე თეატრის კარი ერთიანი პროექტის ფარგლებში გარდა პრემიერაზე წარმოდგენილი სპექტაკლისა ერთდროულად კიდევ სამ სპექტაკლზე მიდის პარალელური რეპეტიციები. გენერალურ რეპეტიციას გამგეობის განათლებისა და კულტურის სამსახურის ხელმძღვანელიც დაესწრო. ხვალ გვაქვს პირველი ამ სპექტაკლთან პრემიერა დონ ჟუანის, რომელიც დაიწყება 6 საათზე. ეს რაც ხდება ზესტაფონის თეატრში სიახლე არა მარტო ზესტაფონის თეატრის სინამდვილეში, არამედ მთლიანად ქართულ თეატრალურ სივრცეში. ამიტომ მინდა მაყურებელს მოუწოდო, რომ მოვიდეს ნახოს ეს სპექტაკლის ხვალ. დარწმუნებული ვარ, რომ ისინი იქნებიან საკმაოდ კმაყოფილი. იმაში დარწმუნებული ვარ, რომ ამ ნანახ სპექტაკლის შესახებ იქნება საკმაოდ ხარის ჩაბაასი, იმიტომ რომ არის ახალი მეთოდები, ახალი იდეები, სიახლეები და ამის განხილვა აუცილებლად შემდეგ უნდა მოხდეს. ასე რომ უდიდესი მოუწმელობით ველოდებით ხვალიდან საღამოს ახალ სპექტაკლს და გთხოვთ ეს სილამაზე რაც ხვალ იქნება ზესტაფონის სახელმწიფო თეატრში გაიზიაროთ ჩვენთან ერთად. Opus 115-ის პრემიერა თეატრში 3 დღეს გაგრძელდება, თუმცა მესამე დღე 17 სექტემბერი დახურული ჩვენება იქნება. ბილეთები ჯორჯიან მანგანაძის თანამშრომლებისათვის პროფკავშირულმა ორგანიზაციამ შეიძინა.
18-19 და 20 სექტემბერი კი მეორე ახალი სპექტაკლის უტოპსიის პრემიერის დღეები იქნება. Სასწავლო წლის განახლების აღსანიშნავად კულტურისა და შემოქმედების ცენტრთან არსებული თოჯინების თეატრი მოზარდებს პრემიერაზე ეპატიჟება. ბატისჯუკის საინტერესო თავგადასავალი, მეგობრების ერთმანეთისადმი დახმარება და გასაჭირის დაძლევა. ეს ყველაფერი სპექტაკლში მხიარულ ნოტაზე მიმდინარეობს და პატარა მაყურებლებს დაუვიწყარი შთაბეჭდილების ქვეშ აქცევს. სპექტაკლი მოზარდებისათვის თოჯინების თეატრის საჩუქარია ახალი სასწავლო სეზონის დაწყების დღეს. ვისარგებლებ შემთხვევით და ხვალინდელ დღეს 15 სექტემბერს მიულოცავ ახალ სასწავლო წლის დაწყებას ჩვენი რაიონის ბავშვებს და მთლიანად საქართველოს ყველა ბავშვს, რომელიც დღეს და პირველი რიგში, რომელიც პირველად შეაგებს პირველი კლასის კარს. თოჯინების თეატრი მზად არის ხვალისთვის პრემიერით ბატისჯუკი, რომელსაც ჩვენი რაიონის ახალგაზრდებს, დაწყებითი სკოლების მოსწავლეებს უმასპინძლებთ ხვალ სპექტაკლით ბატისჯუკი, რომელიც ჩატარდება უფასოდ ბავშვებისათვის. ხვალ ძალიან ლამაზ და კარგ სპექტაკლს პირდებით ბავშვებს, რომელიც გამართება უფასოდ ბავშვებისათვის. და ნახავენ ალბათ, როგორ მოეწონებათ, ამას ხვალ გავიგებთ, ხვალინდელი დღით გავიგებთ. ჩემი გმირის შესახებ იმას გეტყვით, რომ ვარ ძალიან ცელკი, მოუსვენარი და აბეზარი. პირველ რიგში ბავშვებს მიულოცავ ხვალინდელ დღეს, სასწავლო წლის დაწყებას. რაც შეეხება ჩვენ სპექტაკლს ბატისჯუკს, არის სათავგადასავლო სპექტაკლი, მონაყოლს ალბათ უფრო ჯობიან ანახი, ასე რომ ვეპატიჟები ყველა ჩვენს პატარას. რაც შეეხება ჩემს გმირს მელაკუდას, როგორც ყოველთვის მელაკუდა არის ცფიერი წუწკი, ასე რომ არც აქაც არ ღალატობს თავის წეს ჩვეულებას და ნიტაცებს ბატისჯუკს, მიყავს თავის სახლში და ამაზე არის მთელი სპექტაკლი აგებული, თუ როგორ დაიხსნიან ბატისჯუკს და ასე რომ გეპატიჟებით ჩემო პატარებო, მობრძანით და ნახეთ ხვალინდელი სპექტაკლი.